შესაძამე ბლათ მე ერთი თეზისი მინდა ვთქვა ცოტა ხნის წინ ვიყავი გურიაში ჩოხატაურის რაიონში სოფელ ხიდისთან და ნოდარდუმბაძეც იქიდან იყო ანაკალანდაძეც და ბევრი სხვა დიდია და ჭოლა ლომთათიძე და ასე შემდეგ და იქ ერთმა კაცმა მითხრა რომ გასაგებია რომ რაოდენობრივად პოლიტიკური პარტიები იზრდებიანო და ბევრი ხდებიანო მაგრამ მე ვერ ვხედავ მათ შორის იდეოლოგიურ განსხვავებას დაახლოებით ესე მითხრა ყველა პარტია ამბობს რომ კორუფცია შეებრძოლება ნეპოტიზმს რომ მოიტანს საერთაშორისო ინვესტიციებს მაგრამ ფუნდამენტური განსხვავებები ხედვებში, სტრატეგიებში, როგორი ეკონომიკა უნდა გქონდეს, როგორი კულტურა უნდა გქონდეს, როგორი პოლიტიკური სისტემა უნდა გქონდეს. ამაში, ვთქვათ, განსხვავებები ამ პარტიებს შორის არ არსებობს. შესაბამისად, ჩვენ საქმე გვაქვს ფსევდო მრავალფეროვნებასთან, ფსევდო პლურალისტთან და არა ნამდვილ მრავალფეროვნებასთან და რამდენი გახარიაც არ უნდა გამოეყოს ქართულ ოცნებას და რამდენი ვაშაძეც არ უნდა გამოვიდეს თქვათ ნაციონალური მოძრაობისგან, ამან შეიძლება ბრძოლებს ცოტა ტემპერატურა აუწიოს, მაგრამ ფუნდამენტურად სისტემა არ შეიცვლება და ამ სისტემას ცვლილებები ჭირდება, იმიტომ რომ ხედავთ როგორ სიღარიბეში და უბედურებაში ცხოვრობთ. დიდი მადლობა.